ჩვენ გვაქვს ძალიან ნაყოფიერი ორმხრივი თანამშრომლობა. დღეს ხელი მოაწერეთ ორმხრივი თანამშრომლობის გეგმას 2017 წლისთვის. განსაკუთრებით მინდა მადლიერება გამოვხატო ნორვეგიის მიმართ, მისი მთავრობის მიმართ, რომელსაც ისინი იჩენენ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის აღიარების კუთხით საერთაშორისო საზოგადოებაში. მინდა ასევე მადლობა გამოვხატო იმ თანამშრომლობისთვის, რომელიც ორმხრივ ფორმატში ჩამოყალიბდა თავდაცვის უწყებებს შორის. განსაკუთრებით გამოვყოფდი ჩვენი ეროვნული გვარდიის რეფორმირების საკითხს და გეგმა, რომელსაც ხელი მოვაწერეთ, ითვალისწინებს ამ მიმართულებით შემდგომი რეფორმების განხორციელებას. თქვენ იცით და ჩვენ ამაზე საჯაროდ უკვე გავაკეთეთ განცხადება, რომ გეგმავთ ახალი რეზერვის და მობილიზაციის სისტემის შექმნა საქართველოში და თვალსაზრისით ნორვეგიის მხარდაჭერა იქნება გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი. მე მინდა ასევე თქვა, რომ ნორვეგია მხარს უჭერს საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესს, განსაკუთრებით ნატოსთან თანამშრომლობის ფორმატში. მინდა თქვა, რომ ნორვეგიამ როგორც ფინანსურად, ისე ექსპერტების დონეზე მაქსიმალური გააკეთა ნატო საქართველოს ცნობისა და შეფასების ერთობლივი ცენტრის ჩამოყალიბებისა და შემდგომი განვითარების საქმეში. დღეს მინისტრი გეგმავს მოინახულოს ეს ცენტრი და უშუალო წვლილი ამ ცენტრის ჩამოყალიბების საქმეში არის დიდი. მეტიც კი, პირად საუბარში მინისტრმა გამოხატა მზაობა, რომ მათი ჩართულობით მოხდეს ამ გამოცდილების გაზიარება, ჩვენი ერთობლივი წარმატების გაზიარება იმ ქვეყნებისთვის, სადაც შესაძლოა მსგავსი ცენტრი შექმნა იყოს პერსპექტივაში დაგეგმილი. ჩვენ ასევე გამოთქვით სურვილი, თქვენ იცით ამის შესახებ საჯაროდ, როდესაც ჰქონდა პირველი ვიზიტი სკანდინავიის ქვეყნებსა და ბალტიის ქვეყნებში, რომ გავხდეთ როგორც ასოცირებული წევრები სკანდინავისა და ბალტიის ქვეყნების თავდაცვის თანამშრომლობის ფორმატისა. მინის მოეწონა ეს აზრი და გაუზიარებს თავის კოლეგებს თავის შეხედულებას ამის შესახებ. ასე რომ ჩვენ თანამშრომლობის ძალიან კარგი საფუძველი გვაქვს, ვიტყოდი, ის არის ძალიან წარმატებული თანამშრომლობა. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა მინის მოახსენო საქართველოსი ჩამოგზანებისთვის, ამ ხარდაჭერის გამოხატვისთვის და დაფიქსირებისთვის და ჩვენის მხრიდან კიდევ ერთხელ მინდა მტკიცე მზაობა გამოაცხადო ჩვენი თანამშრომლობის შემდგომი დაღრმავებისა. ბატონო მინისტრო, პირველ რიგში დიდ მადლობას გიხდით თბილი მიღებისთვის. საქართველოს თავდაცვის სამინისტროში გატარებული მცირე დროის მიუხედავად, ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხი მიმოვიხილეთ. ვისაუბრეთ ორმხრივი თანამშრომლობის საკითხებზე და ხელი მოვაწერეთ ახალ შეთანხმებას. ჩვენ შორის ყოველწლიური სამოქმედო გეგმა არსებობს, რომელსაც ხელს ყოველ წელს ვაწერთ. წელს თავდაცვის მინისტრებს ჰქონდა პატივი პირადად მოგვეწერა ხელი ახალი დოკუმენტისთვის. ნორვეგიასა და საქართველოს შორის არსებული ორმხრივი ხელშეკრულების გარდა, ჩვენ ვაფასებთ ბრწყინვალე თანამშრომლობას ნატოს ფორმატებშიც. ბედნიერები ვართ იმ როლით, რომელიც ნატო საქართველოს წვრთნისა და შეფასების ერთობლივ ცენტრს აქვს. ჩვენ გავაგრძელებთ ამ პროექტის მხარდაჭერას. შეხვედრაზე ასევე განვიხილეთ ის ამბიციური რეფორმები, რომელიც საქართველოს შეიარაღებულ ძალებში მიმდინარეობს. უნდა აღვნიშნო, რომ თქვენ ძალიან დიდ და საჭირო გეგმას ახორციელებთ, რომელიც ამავე დროს რთულიცაა. ამჟამად ნორვეგიაში ზუსტად იგივე რეფორმებს ვახორციელებთ და სწორედ ამიტომ ამნიშვნელოვანი ხედვების და გამოცდილების გაზიარებაა.
გაზიარება. Ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოზე, როგორც ნატოს ძალიან ღირებულ პარტნიორზე. Იმედი გვაქვს, რომ დაвихმარებით საქართველოს ამ ურთიერთობაში უფრო წინ წავიდეს და გახდეს უფრო კარგი და საიმედო პარტნიორი. Მინდა კიდევ ერთხელ განვაცხადო, რომ ნორვეგია სრულად უჭერს მხარ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. Პირადად მე ამ მიდგომას ნატოს ყველა დონის შეხვედრაზე ვაფიქსირებ. Მოხარული ვარ, რომ წარმოვადგენ ნორვეგიის პირველ თავდაცვის მინისტრს, რომელიც საქართველოში ვიზიტად იმყოფება. Იმედს გამოთქვამ, ეს არ იქნება უკანასკნელი ვიზიტი. Პირიქით დარწმუნებული ვარ, ეს იქნება უფრო გახშირებული სტუმრობების დასაწყისი. მოგესალმებით, ტელეკომპანია იმედი, ლევან კვატაშიძე. როგორც მოვისმინეთ, გაფორმდა ორმხრივი თანამშრომლობის მემორანდუმი, მაგრამ უფრო რომ დავკონკრეტდე და გახდეს ჩვენთვის ცნობილი, რა სახის დახმარებას გაუწევს პირველ რიგში ნორვეგია საქართველოს ნატოში ინტეგრაციის გზაზე და შეთანხმება რას ითვალისწინებს, უფრო მეტი დეტალი რომ გახდეს ჩვენთვის ცნობილი. ყოველ წელს ჩვენს პარტნიორებთან ორმხრივი თანამშრომლობის გეგმა თავდაცვის სფეროში თქვენ როგორც მოისმინეთ ჩვენთვის ნორვეგია არის განსაკუთრებული პარტნიორი ნატოს წევრი ქვეყანა რომელიც განსაკუთრებულად მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას სუვერენიტეტს და მის სრულს გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა მას აქვს ერთგვარი ლიდერი პოზიციაც ვიტყოდი იმ თვალსაზრისით რომ სწორედ ნატო საქართველოს ერთობლივი წვრთნისა და შეფასების ცენტრის ჩამოყალიბებაში ამ ქვეყანამ მნიშვნელოვანი ფინანსური დახმარებაც გაწია და დღეს ამ ცენტრს ყავს სწორედ საერთაშორისო პარტნიორებიდან ნორვეგიელი ხელმძღვანელი რომელიც ძალიან წარმატებულად უძღვება ცენტრის საქმიანობას ჩვენ ამ მიმართულებებით ვაგრძელებთ თანამშრომლობას და კიდევ ერთხელ უფრო მაღალ დონეზე აყვავს რა შეეხება შემდგომი თანამშრომლობის არეალს ის მოიცავს ეროვნული გვარდიის რეფორმირების საკითხს ჩვენ იცით რომ გეგმავთ ახალი რეზერვის სისტემის ჩამოყალიბებას და მიმართულებით ნორვეგიის როლი იქნება ხარდაჭერის თვალსაზრისით ერთ-ერთი გადამწყვეტი, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ 2014 წლის შემდეგ განსაკუთრებით ნატოს წევრი ქვეყნები და განსაკუთრებით კი სკანდინავისა და ბალტიის ქვეყნები ქმნიან ტოტალური თავდაცვის კონცეფციის შესაბამის სტრუქტურებს, ინფრასტრუქტურას, ჩვენ სწორედ ამ კონცეფციას ნერგავთ, რომელიც მოიცავს საზოგადოების ფართო ჩართულობას კრიზისების ან სხვა შემთხვევებში და რასაკვირველია ამ თვალსაზრისით რეზერვს და მობილიზებას საზოგადოების ერთ-ერთი ცენტრალური მნიშვნელობა ენიჭება. ამიტომ ნორვეგიის გამოცდილების გაზიარება იქნება ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული ამ მიმართულებით. ჩვენ ორმხრივ თანამშრომლობასა და ურთიერთობებზე ვისაუბრეთ. ეროვნულ გვარდიებს შორის ხანგრძლივ ურთიერთობებს შევეხეთ და ამ ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავების სურვილი გამოთქვით. ორმხრივ ურთიერთობებს ახალი მიმართულება შეემატარაც დისტანციურ სწავლებას გულისხმობს. სურვილი გვაქვს ნორვეგიაში არსებული სისტემით საქართველომაც ისარგებლოს. ჩვენი ქვეყნების თავდაცვის სექტორის რეფორმირების გზაზე აუცილებელია საუკეთესო ტექნოლოგიების გამოყენება და კიდევ უფრო კვალიფიციური პერსონალისა და სამხედრო მოსამსახურეების ჩამოყალიბება. ერთობლივი მუშაობის გამოცდილება გვაქვს ასევე ნატო საქართველოს ცვრთნისა და შეფასების ერთობლივ ცენტრში. ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ბატონი ზორიასთან ყურადღება გავამახვილე, საქართველოს გამოცდილების გაზიარება. როდესაც გსურს სკანდინავია-ბალტიისპირეთის კონტექსტში ნატო საქართველოს ცვრთნისა და შეფასების ერთობლივი ცენტრის გამოცდილება სხვა ქვეყნებს გავუზიაროთ. საქართველოს მაგალითი საუკეთესოა და სურვილი გვაქვს ამ პროცესში საქართველოს ჩავრთოთ. ამ საკითხს ჩემ სკანდინავიელ კოლეგასთან მაისში დაგეგმილ შეხვედრაზე წამოჭრი და საქართველოს ჩართულობის ფორმატზე შევთანხმდებით. ფიქრობ საქართველოსა და ნორვეგია შორის არსებული თანამშრომლობა სკანდინავია-ბალტიისპირეთის ფორმატში კიდევ უფრო გაძლიერდება და საქართველოს მხარდაჭერას შეუწყობს ხელს. ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა ქალბატონმა მინისტრმა, დიდი მადლობა ამ მზადყოფნისთვის. მე უბრალოდ თავში უფრო დიპლომატიური ვიყავი ამ განცხადების დროს, მაგრამ უფრო კონკრეტული იყო ქალბატონი მინისტრი იმ თვალსაზრისით, რომ უკვე არის სურვილი ამ კარგი გამოცდილების, რაც გვაქვს ჩვენი ნატო საქართველოს
ერთობლივი შეფასებისა და წუთნების ცენტრის არსებობის თვალსაზრისით უკვე დაუზიაროთ თუ ასეთი მსგავსი ცენტრის შექმნის აუცილებლობა დადგა დღის წესრიგში სხვა ქვეყნებსაც ასევე მზადყოფნა რომ საქართველო იყოს მეტად ჩართული სკანდინავისა და ბალტიის ქვეყნების თავდაცვის თანამშრომლობის ფორმატში ეს არის კონკრეტული სიგნალი იმისა რომ ჩვენ ვართ წარმატებული პარტნიორი ნატოსთვის ჩვენ ვართ წარმატებული პარტნიორი სკანდინავისა და ბალტიის ქვეყნებისთვის რომელთაგანაც განსაკუთრებულ ყურადღებას და მხარდაჭერას ყოველთვის გძნობთ განსაკუთრებით თავდაცვის სფეროში ალექსი ნაბახტეველი სააგენტო ITA Press News ბატონო ლევან, მე მაინტერესებს შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით, როგორც ცნობილია ჩვენი საქართველო იანვარში მიმართა ნატოს კონკრეტული წინადადებებით. თუ შეგიძლიათ, როგესაუბროთ ამ წინადადებების შესახებ და ასევე ნატოს პასუხზე გაიცნობოდნენ და თუ შეგიძლიათ გითხრათ, თქვათ, როგორი მზაობა დაგხვდა ამ შემთხვევაში ნატოსგან. და ასევე საინტერესო იქნება კარბონი მინისტრის მოსაზრება ზოგადად შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხთან დაკავშირებით და ასევე ამ საკითხებში საქართველოს ჩართულობაზე. მადლობა. მადლობა, ჩვენ ვართ აქტიურად ჩართულები სტრატეგიული დიალოგის ფორმატში ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან ერთად, ნატოსთან ერთად, თუ როგორ უნდა ერთად შეუწყოთ ხელი უსაფრთხოების გაძლიერებას შავი ზღვის რეგიონში. ჩვენ მქონდა ასევე ძალიან საინტერესო ორმხრივი შეხვედრების ფორმატი განსაკუთრებით გამოყოფდი რუმინეთის თავდაცვის მინისტრთან და ის წინადადებები, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ჯერ კიდევ იანვრის თვეში იქნა შეთავაზებული ჩვენის მხრიდან, არის ძალაში, განხილვის პროცესში. კერძოდ ეს წინადადებები მოიცავდა სამივე კომპონენტს, როგორც საჰაერო, სახმელეთო, ისე საზღვაო კომპონენტს, თანამშრომლობის თვალსაზრისით. და ეს წინადადებები მიმართულია იმისკენ, რომ ჩვენ უფრო მეტი კოორდინაცია გქონდეს, უფრო მეტი ერთობლივი წვრთნები გქონდეს და შესაბამისად მზაობაც იქნა დაფიქსირებული ჩვენის მხრიდან იმ შემთხვევაში, როდესაც რუმინეთში ჩამოყალიბდება მრავალეროვნული ბრიგადა და იქნება შტაბი. ამ შტაბში ყავდეს ჩვენი წარმომადგენლებიც, როგორც ლოჯისტიკის დონეზე, ისე სხვა შტაბის ოფიცერი, ასე რომ ჩვენი მზაობა ამ მიმართულებით არის ძალიან კონკრეტული, დეტალური და შესაბამისად პროცესი მიმდინარეობს იმისკენ, რომ გარკვეულ კონდიციამდე იქნეს მიყვანილი. შავი ზღვის აუზი ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონია და მას ნატო თანდათან უფრო დიდ ყურადღებას უთმობს. თუმცა მინდა ახალი ინიციატივის შესახებაც გესაუბროთ, რომლის მიხედვითაც ნორვეგია მოკავშირეებთან ერთად აპირებს თავისი მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოს ნატოს საზღვაო სტრატეგიების განვითარებაში. ის მოიცავს ნატოს პასუხისმგებლობის ზონაში არსებულ ყველა საზღვაო მიმართულებას.